მოგესალმებით. ეთერში საბავშვო საინფორმაციო შემეცნებით გადაცემა მიკროფონი. ჩვენ პატარა ჟურნალისტებმა დღეისათვისაც ბევრი საინტერესო ინფორმაცია მოგიმზადეთ. ჩვენ ტრადიციულად მოგიყვებით ჩვენი თანატოლებისა და ჩვენი საყვარელი თელავის შესახებაც. ჩვენი სპორტული რუბრიკის წამყვანი თაზო კომლაძე და მიკროფონის სპორტული კორესპონდენტები ისაუბრებენ. მოგესალმებით. დღეს ჩვენი გადაცემის თემა ფეხბურთია. მიკროფონი უკვე მეორედ დაინტერესდა და პატარა თელავის ფეხბურთელებით. ჩემი კოლეგა მიხოშინ გაზრდილეო თელავის ფეხბურთის სკოლას ერთ წლის შემდეგ კვლავ ესტუმრა. პატარა თელავის ფეხბურთელების საორჯიშო პირობებით დაინტერესდა და საინტერესო ინფორმაციაც მოიძია, რომელსაც დღეს თქვენს მოგაზრდით. ერთად მოусმინოთ, რაზე ესაუბნენ პატარა თელავის ფეხბურთელები და მათი მწვრთნელები მიხოს. ჩვენ ახლა თელავის ფეხბურთის სკოლაში იმყოფებით. მიკროფონო პატარა თელავის ფეხბურთელების სახელი სიუჟეტი ერთი წლის წინაც მომზადა. ჩვენ შევეძებით გავარკვიოთ, რა შეიცვალა ერთი წლის მანძილზე თელავის ფეხბურთის სკოლაში. პატარა ფეხბურთელები და მათი მწვრთნელების საკუთარი გეგმებისა და საბავშვო პირობების შესახებ თავად ისაუბრებენ. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ფეხბურთი საქართველოში და მსოფლიოში სპორტის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სახეობაა, თელავში პატარა ფეხბურთელებს ძალიან ბევრი რამ აღლიათ. იმისთვის, რომ პროფესიონალურ ფეხბურთამდე მიაღწიონ. თუმცა ბავშვებიც და მათი მწვრთნელებიც შრომასა და ენერგიას არ იშურებენ იმისთვის, რომ წარმატებებს მიაღწიონ. ერთი წლის წინ მიკროფონმა პატარა თელავის ფეხბურთელების შესახებ მომზადებულ სიუჟეტში მათ პრობლემებზეც ისაუბრა. დღეს თელავის ფეხბურთის სკოლაში აცხადებენ, რომ ერთი წლის მანძილზე მათ მდგომარეობა არ შეცვლილა. თუ შეიძლება გითხარით, რა შეიცვალა თელავის ფეხბურთის სკოლაში ბოლო ერთი წლის მანძილზე და ინტერესდა თუ არა თქვენი პრობლემებით და დაეხმაროთ რა პატარა ფეხბურთელებს? იგივე პირობები, არაფერი ცვლილებები არ არის. ბევრი პრობლემებია. ამ პრობლემებს ისე ბავშვების მშობლები წვეტენ რა. ბოლო ერთი წლის მანძილზე ბავშვების ფეხბურთისათვის დაინტერესება გაიზარდა თუ პირიქით? გაიზარდა, რა თქმა უნდა. მოემატნენ ბავშვები, სადღაც 25 ბავშვია ახლა დღეს ვარჯიშზე. იმატებს და იმატებს ნენელა, მაგრამ აი პირობები არ არის ეს, რაც შეეფერება დღევანდელ ფეხბურთს. როგორი თაობა მოდის ქართულ ფეხბურთში? ქართულ ფეხბურთში საერთოდ კაი თაობა მოდის, მაგრამ ძალიან საქართველოში პირობებია ძალიან ცუდი და იზრდებიან და მეორე ჩერდებიან, რომ პირობები არ აქვთ. კარგი ახალგაზრდა მოდის. არიან თუ არა ისეთი ბავშვები, რომელთაც იმედებს აყარებ და შეიძლება თუ არა მათ რომ ფედით ფეხბურთში ითამაშონ? საკმაოდ მრავლად არიან ესეთი ფეხბურთელები, თუ გახვევიან იშროებენ, ივარიშებენ და მრავლად არიან, რომ დიდ ფეხბურთში ითამაშონ. პატარა თელავალ ფეხბურთელებთან საუბრისას გავარკვიეთ, რომ ბევრი მათგანისთვის ფეხბურთი ცხოვრების მიზანია. მათ ძალიან უნდათ, რომ ცნობილი და სახელოვანი ფეხბურთელები გახდნენ. რამდენი ხანია, რაც ფეხბურთში ვარჯიში დაიწყე? უკვე ერთი წელია. რა გჭირდება იმისათვის, რომ ცნობილი და წარმატებული ფეხბურთელი გახდე? კარგი პირობები, კარგი მინდორი და საერთოდ კარგი შესაძლებლობები ვარჯიში. აპირებ თუ არა რომ ფეხბურთს გაყვე? კი, აუცილებლად. მართალია, პატარა თელავალ ფეხბურთელები ჯერ მხოლოდ რეგიონალურ შეჯიბრებებში იღებენ მონაწილეობას, მაგრამ ჩვენ გვჯერა, რომ ისინი რეგიონის ფარგლებს აუცილებლად გასცდებიან და თელავს მთელი ქვეყნის მასშტაბით აუცილებლად ასახელებენ. მათი წარმატებები კი იმედია დამოკიდებული, თუ როგორი სავარჯიშო პირობები ექნებათ მათ. მიკროფონი იმედს იტოვებს პატარა თელავალ ფეხბურთელების პრობლემებით. ამჯერად მაინც დაინტერესდებიან ის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ პრობლემების მოგვარება და დაეხმარებიან თელავის ფეხბურთის სკოლას.